ბრიტანეთის დროშის ქვეშ მცურავმა ტანკერმა, რომელიც ირანის რევოლუციურმა არმიამ ივლისში დააკავა, ბენდერ აბასის პორტი დატოვა. როიტერსის ინფორმაციით, ირანის საგარეო საქმეთა სამინისტრომ განაცხადა, რომ ტანკერის დაკავების განკარგულების გაუქმება დასრულებულია, თუმცა გამოძიება ისევ გრძელდება. ირანმა ბრიტანული ნავთობტანკერი სტენა იმპერო ბენდერ აბასის პორტში რამდენიმე დღის წინ გადაიყვანა. შეგახსენებთ, რომ აღნიშნული ტანკერი ირანის ისლამური რევოლუციური გვარდიის კორპუსის წარმომადგენლებმა 19 ივლისს ჰორმუზის რუტაში დააკავეს, რამაც რეგიონში სიტუაციის დაძაბვა გამოიწვია.